ინფორმაცია გაგაცნოთ და მე ვიცი რომ დღეს სხვა შუადღეც შეეხება ამ თემას. მე აქ ვარ, სად ხარ შენ? ამ სლოგანით დაიწყო აქცია აუტისტი მოზარდების დასახმარებლად. 15 წლის შემდეგ ქვეყანაში მათთვის სრულფასოვანი რეალიზაციის სივრცე არ არსებობს და ამ პრობლემის მოსაგვარებლად საჭიროა საზოგადოების მხარდაჭერაც. ამ ფერადი სტიკერების შეძენა გუდვილის, სპარსისა და კარფურის მარკეტებში შეგიძლიათ და მასში გადახდილი თანხი თითოეული თქვენგანი საკუთარ წვლილს შეიტანს აუტიზმით დაავადებული ბავშვების მხარდასაჭერად. მე ვიცი რომ გოგონებო თქვენც აქ ხარ და თქვენც უერთდებით ამ აქციას. აქ ვართ. მოგესალმებით. ჩვენც ეს სტიკერები და ვაპირებთ რომ რაც შეიძლება მეტ მაყურებელს გავაგებინოთ აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი აქციის შესახებ. ამ აქციის შესახებ მე გუშინ გავიგე, იმიტომ რომ თეატრში, მარჯანიშვილის თეატრში გუშინ სპექტაკლის დროს აი ეს გავეცანი ამ ამბავს და ძალიან გაგვიხარდა ყველას და ჩავწერეთ კიდევაც მიმართვა. ასე რომ ჩვენ აქ ვართ და აქ არის ჩვენი შეუცვლელი სამზარეულო. ჩვენ აქ ვართ და აქ არის ნიახურიც, იმიტომ რომ დღევანდელი ნუ კულინარული ნაწილი მიეძღვნება.